Moskowidan ჩამოსულმა მომღერალმა ირაკლი ფირცხალავამ სარეკლამო ვიდეო რგოლი რუსეთის მოქალაქეებისთვის მოამზადა. ფირცხალავა, რომელიც საქართველოში თავად ფლობს უძრავი ქონების სააგენტოს, რუსებს ხელსაყრელ ფასად აჭარის რეგიონში, ახალმშენებლობების შეძენისკენ მოუწოდებს და ბათუმში სპეციალურად ოკუპანტებისთვის სარეკლამო კონცერტის გამართვას აანონსებს. Всем привет. Я Иракли Пирцхалава. ყველას გაუმარჯოს. მე ირაკლი ფირცხალავა ვარ. ამ ადგილას ქალაქ ბათუმში 29 და 30 ივნისს ჩატარდება ყველაზე გრანდიოზული ექსპო უძრავი ქონების სფეროში. სანდო სამშენებლო კომპანიები, ექსკლუზიური ობიექტები, დიდი ფასდაკლებები და პრიზების გათამაშება. უნიკალური საინვესტიციო წინადადებები და რა თქმა უნდა ჩემი კონცერტი. გელოდებით ამ ადგილას 29 და 30 ივნისს ბათუმი ექსპო 2023. ვიდეოს გარდა რუსეთში მცხოვრები მომღერლის გვერდზე დაიდო იმ ქართული სამშენებლო კომპანიების ჩამონათვალი, რომლებსაც რუსულ გამოფენა აუქციონში უნდა მიეღოთ მონაწილეობა. თუმცა ხალხის პროტესტის შემდეგ განცხადება ვებსაიტიდან წაიშალა. სიაში შეყვანილი კომპანიების უდიდესი ნაწილი პირდაპირ დაკავშირებულია ქართულ ოცნებასა და ხელისუფლების მაღალჩინოსნებთან. სამშენებლო კომპანიებმა ერთმანეთის მიყოლებით დაიწყეს განცხადებების გავრცელება, რომ მათი კომპანიის სახელი და ლოგო უნებართვოდ იქნა გამოყენებული. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე კომპანია საჭიროდ მიიჩნევს საჯაროდ დააფიქსიროს თავისი პოზიცია People Real Estate-ის მიერ ორგანიზებულ გამოფენასთან დაკავშირებით. ვადასტურებთ, რომ შემოთავაზება ნამდვილად ჰქონდა, თუმცა ღონისძიებაში მონაწილეობაზე მაშინვე უარი განვაცხადეთ. კომპანიის სახელი და ლოგო უნებართვოდ იქნა გამოყენებული. კომპანია ტერასა ჯგუფი სრული პასუხისმგებლობით აცხადებს, რომ არ მონაწილეობს People Real Estate-ის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაში. კომპანიის სახელი და ლოგო უნებართვოდ იქნა გამოყენებული. კომპანიის ნებართვის გარეშე სახელისა და ლოგოს გამოყენება არის კანონდარღვევა, რასთან დაკავშირებითაც მიღებული იქნება შესაბამისი ზომები. არქი ჯგუფის გენერალური დირექტორი, რომლის კომპანია ერთ-ერთი იყო ჩამონათვალში, აცხადებს, რომ ფირცხალავას სააგენტო მათ რამდენიმე დღის წინ დაუკავშირდა შემოთავაზებით, რაზეც არქიმ უარი განაცხადა. შიო ხეცურიანი ამბობს, რომ მისთვის გაუგებარია ამ კომუნიკაციის შემდგომ, რატომ შეიტანეს სიაში არქი. იგივე პოზიცია აქვს კიდევ ერთ ქართულ კომპანიასაც. რამდენიმე დღის წინ ამ კომპანიის წარმომადგენლები, ორგანიზატორები დაუკავშირდნენ ჩვენ კოლეგებს. მიიღეს ჩვენგან უარი, რომ არ ვიყავით დაინტერესებული ამ ღონისძიებაში მონაწილეობით, თუმცა დღის პირველ ნახევარში აღმოჩნდა, რომ მათ დაუდიათ ჩვენი ლოგო თავიანთ ვებგვერდზე, თავიანთ სოციალურ ქსელში. ხსიერვე მოხდა ჩვენგან რეაგირება, ჩვენი წარმომადგენლები დაუკავშირდნენ და მოთხოვეს მათ ლოგოს აღება. მე პირადად ორგანიზატორებს უთხარი უარი, რომ ჩვენ ამაში მონაწილეობას არ მიიღებდით. დღეს თუ ქონდათ უკვე კომუნიკაცია მიუხედავად ამისა? არ ქონია კომუნიკაცია აბსოლუტურად, არც თვლის საჭიროთ რა, ჩემი აზრით შეიძლება ნუ ვერც ჩაატარებენ ამას, იმიტომ რომ სავარაუდოდ სხვა კომპანიების უარს იტყვიან, თუმცა დღეს კომუნიკაცია ნამდვილად არ ქონია. ირაკლი ფირცხალავასთან დაკავშირებას დილიდან ვცდილობდით, თუმცა ის ჩვენთან კავშირზე არ გამოდიოდა. მხოლოდ დღის ბოლოს ფირცხალავამ სოციალურ ქსელში გაავრცელა განცხადება, სადაც დაადასტურა, რომ ღონისძიება გაურკვეველი ვადით გაუქმდა. სამწუხაროდ გატყობინებთ, რომ გამოფენა ექსპო ბათუმი 2023, რომელიც თავდაპირველად 29 და 30 ივლისს უნდა გამართულიყო, ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზებით გაურკვეველი ვადით გადაიდო. ბოდიშ გიხდით მომხდარის გამო და ღონისძიების ჩატარების თარიღს აუცილებლად შეგატყობინებთ. გმადლობთ გაგებისთვის. ინტერნეტ სივრცე სავსეა რუსების მიერ გადაღებული ვიდეოებით, რომლებიც მათ თანამოქალაქეებს საქართველოში ჩამოსვლას ურჩევენ, რადგან ეს ის ქვეყანაა, რომელიც პუტინის რეჟიმს არანაირ დისკომფორტს არ უქმნის. ისინი ყიდულობენ ბინებსა და აპარტამენტებს და აზიარებენ ერთმანეთის გამოცდილებას. რუსკოგოვორящий район, такой же климат. რუსულენოვანი რაიონი, იგივე კლიმატი, იგივე ზღვა. ამიტომ გადავწყვიტე გარისკვა და შეძენა, სანამ ფასები ძალიან გაიზრდებოდა. შემხვდა განცხადება, რომელშიც ნახსენები იყო თქვენი კომპანია, რომელიც ქალაქ ბათუმში ბინების გაყიდვით იყო დაკავებული. დაუყოვნებლივ დაგირეკეთ და ასე დაიწყო ჩვენი ნაცნობობა. რუსეთის მოქალაქეები ბიზნესის კეთებითაც არიან დაინტერესებულნი და ერთმანეთს რჩევებს აძლევენ, სად იქნება უფრო მომგებიანი თანხის ჩადება.
Инвестициис мхрив унда ганихилот котеджебиани дасахлебеби, вилеби да упро серьёзно тугнебаут машин мицис накветеби. Эс нишнас, ром бизнесит унда иqot дакавебулеби, унда иqidot мица да тава даашенот раме. Меоре вариантия, ром иqidot мица шейнахот 2-оде цели да шемдег гаqidot. Эс арис ара $50,000, арамед гацилебит мети. Faktia rum rusetis mokalakeebi sakartveloshi tavs komfortulad gznoben mashin rotsa mat diskomforts uknis sxvadesxva sanktsiis datsesebit mteli tsivilizebuli samqaro saerteshoriso gamjuralobis kulevis mikhedvit ukrainashi agresoris shejris shemdeg bolu tselitsad nakhvarshi 10000-ze metma rusetis mokalakem sheidzina bina sakartveloshi 21000-ze metski sxvadesxva biznesi aqs daregistrirebuli 85% shemtkhovashi utsnobia ras sakmianoben okupanti kveqnis mokalakem. Kebis sakartveloshi.